ყველას არ აქვს საზღვარი. ჩემი სტუმრები არიან მომღერალი სოფო ბათილაშვილი და მუსიკოსი ზვიად ბოლქვაძე, მეგობრებო. დიდი მადლობა მომბზანებისთვის. მადლობა მოწესრიგეთ. როგორ გიკითხოთ? არა გუშავს. კარგად. ისე ამის ხელში როგორ უნდა იყოს კაცი? აბენინებს იქეთაკეთ. ეგა არ ვიცი, თქვენ უნდა მითხრათ, ეხა რომ დავიწყებთ, მითხარით ამის ხელში როგორ უნდა იყოს ადამიანი. მე არ ვიცი. მე არ მომაყოლო ეხა შეკეთებული როგორ უნდა. სოფო, გადასარევად ღერი, კარგად შევკავ. მე მგონი არ ხარ ქართველი მომღერალი და გვატყუებ, ხო? როგორ არის ეგამბარი ეხა როაგიქს და სხვათაშორის ეხა თქვენ ერთობლივ ნამუშევრებიდან განსაკუთრებით მომწონს, როდესაც ძველ სიმღერებს რაღაც ახლებურად ხო ღერით კარგად არა მომწონს და რამე და იცი კითხოთ, აი წერეთელმა პირიქით როკნას ძველებურად რო იმღეროს ახალი სიმღერები ეშველება ვითომ რამე ხატია წერეთელმა აცმარიცი ხო რო ვაკვირდებ ეხა შოუ ბიზნესში თქვენაც ოცხლებ ძველ მომღერლებს და პოლიტიკოსებს ოქრუაშვილი ფაქტია შექმნა, ესეთი რაღაცა ცოცხალზე. უდა აღინიშნოს, ხა თქვენ კი რაღაცა ტაქტიკა გაქვთ ქვენებური, მაგრამ სეფაშულს, მერაბ სეფაშულს აქვს თავის ტაქტიკა. ანუ თქვენ ხო ახალგაზრდავებს სიმღერებს და ეგ თვითონ ახალგაზრდავდება. და მე ეგეთი ისაა, ხო? რაღაცა სიმღერა არ აინტერესებს, თავერე თვითონ იყოს ახალგაზრდავად ესე გამოიყურებოდეს. სხვათაშორის ბებია ჩემს უყარხარ ძალიან, სოფო ბოდიში ზვიად, სოფო უყარს რა. აბა მე რასაყარელი ვარ. ხო, ძალიან უყარხარ და ძველ სიმღერებს რო ისმენს ხოლმე, ხო ხტები, იმედი აქვს რომ ძველი ანაბრების დაბრუნდება. და შესაბამისად ახსენდება და იქნებ უთხრა რომ ბატონო ქეთევან, ძველი ანაბრები რო დაუბრუნდება და გაუხარდება შენგან რა. რაქვია სახელი? კეთინო კეთოს ვეძახით ჩვენ. მირა დავუძახო. კეთევან. კალბატონო კეთევან, აუცილებლად დაგიბრუნდება თანაბრები. როხირო. კეთი უნდა ვიყარო. რო პრო პოლიტიკის ნიჭის კონია? აი, ეგრევ დაპირება. აი, ეხა ქუჩაში როგორ გცნობენ? ანუ გცნობენ, ხო გცნობენ? ძალიან ბევრი ტიპის ადამიანი შემოხდრია, მაგრამ აი ყველაზე მეტად მიხარია ხოლმე ისეთი ადამიანები, რომ გამოხატავენ სიყვარულს, ვინც ვერ მცნობს. აი, მაგალითად, მოვიდა, ჩამეხუტა, ძალიან მიყვარხართ, რაღაცები, კომპლიმენტები და ბოლოს თქვენთან სურათი შეიძლება ნინი. აი, გადავითეთ და სახე და ანუ ვერ მივხვდი რა მექნა და რა თქმა უნდა, მაგრამ მე სოფო ვარ, სოფო მქვია. მოფერებით ნინი შეჭაპია და ვინ ნინი შეაერია? ვინ ნინი შეაერია, არ ვიცი. არის ის. ხემდე არ. სუიათ, თქვენი სახელი ხომ არ შეიძლება რამე? ზაურიში. ე, გამიდი, ამ ზაურს ეძახი. ზაური. ზაურ ბოქვაძე. და ჩვენც ახსნადებო ხოლმე, გამოუცხადებიათ. როგორ? ბენდი ნეიტრონი. ნიუტონ სინამდვილეში ნიუტონი ქვია, ხო? ის კი ბატონო. კიდე კაი მითხრათ, რომ ეს ნეიტრონი მეგონა. ხო, ზუსტად წეხავ საუბრობდით, რომ რაღაცა ხო ვერ დავამთავრე, მოკლედ ეს ინადადება, რომ როგორ ვიქნებიო სოფოს ხელშიო და რაღაცები იცი შენ, ხა და რაღაცა გაბრაზებს ხოლმე? ოჰ. ურანა, როგორ ამოისუნთქე? ო, რაში ძაღლია მარხის თავი ზუიად რა ხდება? იმე შემთხვევა. ხო? კი. ჯერ ნახეთ რამ ხელათ მაქვს, ამას ხომ მოვლაშირდება. ხო. თქვენ ვარცხნით და უნით? პირველი, ესე იგი, ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ სულ ველოდებით სოფოს, ველოდებით. ა ამ მოვლას ა დიდის მოთმინებით და მოძიწებით, ველოდებით. ნუ ეს ლოდინი 2 საათი გრძელდება ხოლმე ხანდახან. სულ რა. მე და დიდი ავტობუსი. გასაგებია. არა, ეს უფრო ადრე იყო, ეხა გამოვსწორდი, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან მაწუხებს ჩემი ექთვისება, რომ რა ყველგან აგვიარებს. და ჩამოდი საათნახევარზე. ხო? ჩამოდი და ნახევარი საათი შეღავათი გავუკეთეთ. არა, როგორც გავიგე გუშინ კონფერენციაზე დაიგვიანა, სულ რაღაც ნახევარი საათით, ხო? სულ რაღაც ნახევარი საათით, ხო? ანუ ეს იყო შედეგია, მაშინ ეხა საათნახევარი სერიოზული ამბავი. კონცერტი გაქვთ სპორტის სასახლეში, მეგობრებო, ხო? კი.
ხოდა რომ მოგიყვეთ როდის რანაირად როგორ მაყურებელმაც რო გაიგოს რომ მე კი მოვალ მაგრამ ხალხმაც რომ იცოდეს ძიმე ზონაში გვაქვს შეხვედრა გვაქვს ხო ზონაში სპორტის სასახლე ხო 28 ივნისს არის ეგ კონცერტი 28 ივნისს ლოკაცია სპორტის სასახლე კი ბატონო დასაწყისი 18 20 საათი 20 საათი ხო 18 საათზე იხსნება ანუ 18 საათზე იწყება ანუ 8 საათზე იწყება შენ გიბარებენ 6:00 რომ 28 ზე მოხვალ ალბათ ხო ეგ არის ხო სინადგიცი ბარო საფოხვალ კონცერტი მაგრამ რო ზეგარი მაგრამ მოდიხარ თავის დროზე 20 საათზე ანუ 8 საათზე საღამოს და ეგ კონცერტი არის აი ამ ალბომის საპრეზენტაციო კონცერტი რომელსაც შენ გჩვენ ვა დიდი მადლობა გუეს მადლობა აი გამიდა რამოდენიმე რჩევა მოგცეთ მოკლედ პირველი არის რომ ესე იგი მელია და ინაშვილი დაპატიჟეთ. იმიტომ რომ ეხა ხალხი კონცერტს აყურებლად თუ რა სერიის სანახავად მაინც მოვა და გაიხსნება სპორტის სასახლე აუცილებლად მაგათ იმერი ამბავი აქვს ერთმანეთში რომ მაგათ არ გამაზარა. და ბოლოს მინდა გითხრათ რომ ზოგადად დღეს ქართულ შოუბიზნესს არ უჭირს დარბაზის გავსება. აჰა. კი, იმიტომ რომ წინა ათრიქს მარტო ეგენი იგავებენ ხოლმე ეს იმდენი არიან ეს 10 რიგი და 2 რიგი უბრალოდ აყურებელი სასწაულია. შენთან სტუმრად მოხვედით, მაგრამ ერთი სიმღერა თუ შეიძლება რომ შეასრულოთ. შეასრულოთ. თხოვნით, დიდი მადლობა. მაგრამ სანამ თქვენ სიმღერას შეასრულოთ, მეგობრებო, დღეს ჩემი შოუს სტუმარი იყო ბენდი გელაგნორიძის ხელმძღვანელობით, ხოლო ჩემ შოუს მუსიკალურად აფორმებს ბენდი სოფო ბათილაშვილისა და ზვიად ბოლქვაძის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა. თუ შეიძლება. ქუჩის განაპირას განაპირას თქე ხარ ქუჩის განაპირას ვარდებს ვიდი მოსვი ხარ და როგორ გშვენის კტემა დიდი თქე განაპირას ვარდებს ხიდი კაბაში შეხვდი ბაირამს რა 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 და რა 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 და ძიძა კაბაში შეხვდი ბაირამს შეხვდი ბაირამს შეხვდი ბაირამს შეხვდი ბაირამს შეხვდი